დროს ეროვნულ არქივში დაცულ უნიკალურ ხელნაწერს ეფრემ ასური და ლავსა იკონი რესტავრაცია ჩაუტარდება. მე-12 საუკუნის ხელნაწერი წიგნის აღდგენა ეროვნული არქივის რესტავრაციისა და მიკროფილმირების ლაბორატორიაში უკვე დაიწყეს. ხელნაწერი არქივში 1923 წელს შიომღვიმის მონასტრიდან ჩამოიტანეს. 1767 წლით დათარიღებული ხელნაწერი სამი წიგნისგან შედგება. მესამე ნაწილში ლავსა იკონში შესულია ასევე 80 სწავლებანი. ხელნაწერი ჯვარის საყდრის დეკანოს იოანეს გადაუწერია, რომელიც მეფე ერეკლესა და დედოფალი დარაჭანის მოძღვარი იყო. წიგნი 9 კილოგრამს იწონის და 222 ფურცლისგან შედგება. მართულებით მიდის რესტავრაცია, ერთი უშუალოდ ქაღალდ საფუძვლიან ხელნაწერზე და აბსოლუტურად სხვა მეთოდიკად გება სარესტავრაციო, უკვე ტყავის ხდის დამუშავების შემთხვევაში, რომლის ხის საფუძველიც თქვენ უკვე ნახეთ, რომ საკმაოდ დაზიანებული არის. ასეთი